Unikaluri turistuli potentsialis konera cha ukvetslebia turistebis garashia adgilobrui mosakhleoba mizezad gaumartav infrastrukturasa da antisanitaria sasakheleps. Chveni gadamghebi jgupi raqis ertaderti mokmedi pansionatis mamisonis phlobels shekitqobis dasasmelad da kotejebis gadasagebat estubrat tumtsa misgan mukhara da situeri sheuratsqopa miigo. Rajis unikaluri tqlebis chijas, mzhave tqlebis glovisa da napers tqlebis mumdebare territoriebze arsebuli antisanitaria sasmeli tqlis dabinzurebis sapdghes kmis. Sopel glovis mtskhovreblebis tkmit rajis tqlebis 90% mskavs mdgomareobashia. Ambolo tqlebshi aso tkvad arekseba quradgeba kurorts satanadot miukhedavat imisa ro sauketeso pirobebi aks. საქართველოს მასშტაბით ხედავთ ამ გზებს რა მდგომარეობაში არის ძალიან ცუდი გზებია დღედღეობით უნიკალურ მთის კურორტში ერთადერთი მოქმედი დასასვენებელი პანსიონატი მამისონია კოტეჯების გადასაღებად მისულ მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს ტერიტორიის დატოვება მოსთხოვეს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს და დაემუქრნენ დია მე იმაზე კი არა მაქვს რომელი არხი ხარ და გინდა პირველი იყოს გინდა მეორე გინდა იმედი მოვაჭრი თავს აზე ბატონო ჩემო არ გადაგვიღია და რა გითხრათ მე ბიჭო მოდი ხარ და იღებ რა ზეიღებ გეკითხები აი აგენა მილიონი დახარჯული მაქვს ჩემი ნაყიდია შეკეთო რა ზეიღებ ჩემ ტერიტორიაზე საქართველოს ტურიზმის ეროვნული სააგენტოს დეპარტამენტის უფროსის მაია სიდამონიძის განცხადებით, რაჭის ინფრასტრუქტურა ამ ეტაპზე არ აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს, თუმცა ამ საკითხზე მუშაობა უკვე დაწყებულია. რაჭა ერთ-ერთი უნიკალური ტურისტული მიმართულება არის საქართველოსთვის და აქვს უზარმაზარი პოტენციალი რომ განავითაროს ამათო სამედიცინო სპა ტურიზმი, ამ მეცადავ გადასალო კულტურული და იგივე ღვინის ტურიზმის, თუმცა დღესდღეობით რა თქმა უნდა პრიორიტეტები არის არჩეული იმის მხრივ, სად უფრო მეტად არის ტურისტული ინფრასტრუქტურა მოწყობილი. რაჭის მოსახლეობის მთავარი მოთხოვნა გზის შეკეთება, მუნიციპალური ტრანსპორტი და გამართული ინფრასტრუქტურა.